ამ რესტორანში ჩვენ მოგვიყვანა წერილმა, არაერთმა მოხმარებელმა მოგწერა, რომ არის ესეთი ქსელი ორიგინალი და თუ შეიძლება რომ რამდენიმე რესტორანი შეამოწმოთ. ხა რამდენიმე შეიძლება ვერ შევამოწმოთ, მაგრამ ერთში შევედით, ბელიაშვილის ქუჩაზე ვართ ახლა. ეს არის დიდი და მე როგორც მივხვდი, ახალი რესტორანია. სიმართლე გითხრათ, ფიქრობ რომ გაუჭირდება მადონას შემოწმება, თუმცა ჩვენ ისეთი შემთხვევებიც ვიცით, როდესაც მოწესრიგებული და ლამაზი დარბაზია და სამზარეულო არა. ამიტომ მე ვათვალიერებ დარბაზს და მადონას სამზარეულოს. მოგესალმებით, თუ შეიძლება მენეჯერსო დაუძახოთ. თქვენ მენეჯერი ბრძანდებით და ასე რატო ჩამწკრივდა ყველა? მოულოდნელი სტუმრები გვეწვივნენ. ისები არიან და უნდა ისე. და რატო გველოდებით? მასდებიან ხოლმე. მითხრეს და შემოგეგებით. ანუ დაგინახე ეს. იმედია სამზარეულოში ვერაფერს ვერ მოასწრებდით. არც ჩავსულვარ. არც ჩასულხართ, ძალიან სერიოზული განაცხადია, არც ჩავსულვართ. მაშინ ერთად ჩავიდეთ. მართალია სამზარეულოში შესაძლოა არის დეზობარიერი, მაგრამ აი ამ კარებზე ვინაიდან სამზარეულო ღია უცილებლად უნდა იყოს ბადე. დამცავი გვაქვს წერების შუაში. დამცავი კი გაქვთ წერების, მაგრამ ეს წერების ნება ყოფლობითი არის მივა დასაჭერთან თუ არა? თუ სამზარეულოში დააგემოვნებს თქვენ კერძებს. რატო მიღიმით? თქვენ შემზარეული ხართ? მე რატო გეცინებათ? ისე უბრალოდ მიხარია თქვენი გამოჩენა, მარტო იმიტომ რომ თუ რაღაცას რჩევას მოგცევთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ. ეს არის დესერტი, ხო? ეს არის მზადება, ეს არის ტესტინგი. ეს ჯერ დასრულებული არ არის. ეს არის დამზადების პროცესი. და ვინ უნდა დააგემოვნოს? ჯერ მე. ჯერ თქვენ ყველა თქვენზე შეჭამოთ? ყველა არა. ცოტა ყველა. პირველ კერც ვაგემოვნებთ მე და სუშეფი და ბიჭები. შემდეგ უკვე დირექცია და შემდეგ უკვე დაკოფირმების შემთხვევაში უკვე სტუმართან ადის. ეს არის ჩვენი მსახინკალი, რომელიც აი დაწერებული მაქვს დამზადების პერიოდი, აი 15:05 და ვარგესიანობის პერიოდი. ეს არის ფიქლის ქვაბი. გამწოვი მინდა დააფიქსიროთ რა არის. იუნეული გამწოვში არის აი ეს მომენტი. კი ბატონო. აი ესე და აი კიდევ ერთი ტკივნეული წერტილი არის. არა, ესეც სუფთა. ამა ჩემი სიმაღლე ვერ მიწდება. მოდი თქვენ მაჩვენეთ. აი და არის რატო? სამწუხაროდ აი მაყალი მაყალის გამო. სამაგეროდ ეს სამაგერად კონდენსატი საერთოდ არ არის. კი ბატონო. შემიძლია ვნახოთ. მე ძალიან მომწონს თქვენი გასქურა, უნდა ვაღიარო. ეს რა არის? აქ წყალი ხარშება? კუქერი, ეს არის სანადგარი, რომელშიც ასხია მხოლოდ წყალი. და ფრის აპარატი სადა გაქვთ? ფრის აპარატი გვაქვს ეს, სადაც ვამზადებთ ჩვენ ფრის და ეს არის მეორე, რომელიც ცარიელია ჯერჯერობით. არტვირთავთ. არტვირთავთ. სამი მენიუ მომიტანეს. სასმელები ნაკლებად მაინტერესებს, აბა მენიუს გადავხედოთ. ნახეთ როგორი ლამაზი მენიუა. აი შეხედეთ. ძალიან დიდიც არ არის. ცხელი კერძები, ქათმის ფრთები, ღორის კანჭი, კალმახის დაფა. მაინტერესებს რომ ხინკალი იცით რა ღირს? ვაიმე. ხინკლის სად მოведით ხალხო? ქალაქური ლარი და 20, მოხევური ლარი და 20, სახლის ხინკალი ლარი და 80. და დამბალ ხაჭოს 4 და 50. უკაცრავად, სახლის ხინკალი რას ნიშნავს? სახლიდან მოტანილია? დაკეპილი ხორცია და არა გატარებული მანქანაში. მოკლედ, handmade ხინკალია და ამიტომ ღირს ლარი და 80. ტემპერატურები, რა თქმა უნდა, ყურადღებით ავარ და ყოველთვის. და ეს რა კომენტარი გავაკეთო? ეს არის ის შემთხვევა, როდესაც კომენტარს ვერ ვაკეთებ. იმდენად მომწონს ყველაფერი. ძალიან კარგია, რომ ჩემთან ერთად თქვენც უყურებთ და არ ჩათვლით, რომ ეს არის რეკლამა, იმიტომ რომ ყველა კონჭოს გადავიღებ, აბსოლუტურად ყველაფერს გაჩვენებ. მინდა დააფიქსიროთ იატაკიც, მინდა დააფიქსიროთ ქლავების მდგომარეობა, როგორია. ეს არის ნაგვის ყუთი, რომელშიც არის პარკი გამოკრული და 2:13 როგორც კი გაივსება, აუცილებლად უნდა გავიდეს.
მოხდეს მისი დაცლა. ეხლა 2-13 ნამდვილად არ არის, ის არის თითქმის ცარიელი, ამიტომ მოდი გამოვიყენებ ჩემ უფლებას და ნაგავში ჩავაგდებ ხელთათმაზე. აი შევედი. აი ეს არის ჩემი კოსმოსური ხომალდი. ეხლა მე გავფრინდები. და თქვენ დამელოდეთ, როდის დავბრუნდები დედამიწაზე? აბა, შვიდობით დედამიწაო. მე ვარ ახლა ღია კოსმოსში. ეს არის პატარა თანამგზავრი. აი ხედავთ როგორი თანამგზავრია, ახლა გავდივართ ღია კოსმოსში. ნუ შეგეშინდებათ. ფრენა წარმატებით დასრულდება მე მჯერა. აი ეს არის პულტი მართვის. აი ამას რო დავაჭირო, ჩაირთვება სიგნალიზაცია. და სპეციალური კაფსული დამაბრუნებენ დედამიწაზე. ეხლა ვარ ილუმინატორთან და აი თქვენ ხედავთ, ეს არის პლანეტა სატურნის სპეციალური მოწყობილობები. რობოტებია. თავს ვგრძნობ როგორც ვარსკვლავურ ომებში. კუთხეებს უყურებ და აბლაბუდებს ვერ პოულობ. იცით რა, ვინაიდან თქვენ გაქვთ ძალიან მაღალი მარჟა აღებული, მე უყურებ რომ ყველაფერი ძალიან მომწონს. მაინტერესებს საიდან შემოდის პროდუქტი? პროდუქტი შემოდის აქედან, უკაცრავად. დიახ. დილით ძალიან ადრე შემოდის, ვღებულობ ბაზარს. ეხლა დაკეთილი გვაქვს კარები, რომ არ მოხდეს ზედმეტი გასვლა გამოსვლა. შესაბამისად, იმედომაც მაქვს აღებული დეზო ბარიერი. ეს არის ხორცის დასამუშავებელი ოთახი, ბოსნეულის გარეცხილი ონკანი და აქეთ ვიბანთ ხელებს. აქეთ გვაქვს მშრალი საყინულეთ შემიძლია რომ თამამად. კი, აუცილებლად საყინულეთ ძალიან მაინტერესებს. -18 გრადუსი. აი ასე უნდა იყოს საყინულე ნამდვილად. და აქაც არის ნახევარ ფაბრიკატები, აქაც არის პროდუქტი და არის ყველა დასტიკერებული. აქ კიდე ერთი მაცივარია და თუ შეიძლება რომ ისეც გავაღოთ. რა თქმა უნდა, ეს სპეციალურად ქონდა აქ იმდენი დარბევა მაქვს რომ შეიძლება. მართლა? აი, ნახეთ. აი, მაყურებელმა თვითონ ნახოს და თვითონ შეაფასოს. დარბევა ეს კონტეინერი ჩამოვარდა. ნუბელი კონტეინერი ეს? აჰა, ეს კონტეინერი ჩამოვარდა. ნუ ეს კონტეინერი არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველა პროდუქტი აბსოლუტურად არის ვაკუუმში ჩაწყობილი და აქედან გამომდინარე არის შენარჩუნებული სისუფთავე. კიდევ ერთი რამზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რაც მომხდა თვალში. ძალიან კარგად ახსოვს ჩემ მაყურებელს, როდესაც ჩვენ მაცივარს ვაღებთ, ეს არის კამერა მაცივარი თუ ჩოვლებრივი მაცივარი, სუსტი წერტილი მაცივრებში არის აი ასეთი ვენტილატორი. ამ შემთხვევაში ესეც კი გაწმენდილია, ესეც კი გათვალისწინებული აქვთ. ეხა იცით რა არ მომწონს? აზე რატო გიხარიათ ჩემი მოსვლა? არათ ახართ ხო? ვცდილობ. კომფორტულად გრძნობ თავს. აი, როდესაც ასეთი სამზარეულო გექნება, ძალიან მარტივია სახალხო კონტროლის შემოწმებას, სურსათის ეროვნული სააგენტოს შემოწმებას და ხალხის ნდობასაც მარტივად მოიპოვებთ. აი ეს არის ვთქვირო სანიმუშო სამზარეულო. თამამად შემიძლია ვთქვა, მე საქართველოში სტიკერი ბევრ ადგილას დამიტოვებია, მაგრამ ასეთი იდეალური მდგომარეობა მე არც არ მინახავს და ბოლომდე რო გავალ, თუ კი ასე ყველაფერი შენერჩუნდება, მერწმუნეთ, სტიკერიც არ დამენანება და მთელ სტაფს მადლობასაც ვეთქვი. მოვედი საპირფარეშოებში და უცებ დავინახე ეს ნიშანი. ძალიან მომეწონა, რომ ესეთი საპირფარეშოც არის აქ. აი ნახეთ, ანუ ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვის არის სპეციალურად გაკეთებული აი ეს საპირფარეშო. რაც ათიკულა, რა თქმა უნდა, ორიგინალს იმისთვის, რომ აქ არის ძალიან სუფთა გარემო. წყალიც მოდის. აქაც სისუფთავეა. აი, თხევადი საპონი. ქაღალდი არის. ხო, ნუ ეს არის ახალგახსნილი, ჩვენ ალბათ მაინც უნდა წასულიყავით ამ ქსელის ძველ რესტორანში და ამასაც გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეს ახალი გახსნილი აქ ნამდვილად არაფერი არ არის შესამოწმებელი.
ხშირ შემთხვევაში ჩვენ უყურებთ, როდესაც მაცივარში არის განლაგებული ნახევარფაბრიკატები, ეს ანცმული ხორცია სამწვადეთ გამზადებული და ასევე ქაბაბისთვის და კატლეტები, ეს მე მგონი კიევური კატლეტებია, მაგრამ აი მინდა ახლა არ გამოვწევ, მინდა დაიხაროს ოპერატორი და გაჩვენოთ, რომ აი აბსოლუტურად ყველა არის დასტიკერებული, ნახეთ. Да схвата შორის აი სტიკერები რო აქ არის ნორმად ქცეული ამაზე მეტყველებს ის რომ სტიკერები არის ბეჭდური ანუ სპეციალური აპარატი აქვს რომლითაც ხდება აი ყველა პროდუქტის დასტიკერება ნახეთ და არ გიჭირთ ხო ამიტომ ყველაფერზე ხგავთ ძალიან თუნა ესეთი რაღაცაა ხშირად აი გვეუბნებიან დაგვავიწყდა ვერ მოვასწარით ეხლა შევდევით თქვენ როგორ ასტიკერებთ ეს მაინტერესებს გამოვიდეთ იქიდან რომ სამზარეულოში მხოლოდ მამაკაცები მუშაობთ, შესაბამისად არ გვიჭირს და არ გვიჭირს. რატო? ქალების დისკრიმინაცია? ქალების ადგილი არის ზუსტად თქვენ ადგილას, რომ ჩამოხვიდეთ, შეგვამოწმოთ, დაგვიწუნოთ, რომ ჩვენ უფრო უკეთესები ვიყოთ. ძალიან ამბიციურები არიან. ეხლა უკვე ნერვები მეშლება, რომ ვერაფერს ვერ პოულობ. ეხლა უკვე ბრაზდები. აჰა, ერთი მაცივარი ვიპოვე და მქონი რაღაც ვიპოვე. დასტიკერება აქაც არის, მაგრამ ერთი რაღაცა ვიპოვე. მოიცათ? დამიჭირე. იმედია აქ მაინც არ დამხვდება სტიკერი. არა, აქაც არის. აქაც არის. ეს არის ყოლა დაუშვებელი, იმიტომ რომ ასე თუ გაგძელდა და ყველა მასე მოაწესრიგეთ, მე სამუშაოს გარეშე დავრჩები. თუმცა ნამდვილად მზად ვარ ამისთვის და მივესალმები. ვინაიდან ყველა მამაკაცები ხართ, მინდა ყოველას ერთად მოგმართოთ და დარწმუნებული ვარ, მაყურებელი შეგაფასებთ შესაბამისად. და აი ზუსტად საზოგადოების სახელით, ვინც ნახავს ამ გადაცემას და ვინც კიდე უფრო დიდ ნდობას გამოგიცხადებთ, მინდა ყველას თქვენთანგანს, იმიტომ რომ ყველა თქვენი ნამუშევარი მერწმუნეთ ძალიან კარგად ჩანს და ამას ძალიან კარგად ხედავთ. ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ. და კიდევ ერთხელ დავაანონსებ, მე დარწმუნებული ვარო, დარბაშიც ასეთივე სისუფთავე გექნებათ. და აი ნამდვილად ძალიან ავღელდი და ეს მეტყობა კიდევაც მეტყველებაც ეტა გამიჭირდა ეს არის ბედნიერებისგან ნამდვილად მეწმუნეთ და გილოცავთ მე ზევი თქვენ დაგიტოვებთ სტიკერს თქვენ ნამდვილად ღირსეულები ხართ და მე მგონი მშენებლობა თუ რა ხდება აქ არა აქ ახლა მიდის მოწყობა გამარჯობა აა ეს არ მუშაობს ჯესეს სივრცე რა მოწყობა მიმდინარე ხო ყოლა რაღაცა ღონისძიებისთვის შემზადებით და აა გასაგები აა ეს ეზოა არის ღონისძიებებისთვის ზოგადად? კი, არა მარტო, მაგრამ აჰა. ეს ძალიან ლამაზი ეზო, ალბათ რომ დასრულდება, აქ რემონტი იქნება, ძალიან კარგი და სიმპათიური გარემო, მე მომწონს. აჰა, აგერ ჩვენი მადონა, რატო ხარ ესეთი ბედნიერი მადონა? ვერაფერი ვერ ვიპოვე და გელოდები, შე თუ კი გადაწყვეტილება იქნება ერთობრივი. სასტიკერო. დავასტიკერო. ძალიან კარგი. სხვა არ დაგვიტავეს. იცით რა, სინამდვილეში მე ძალიან მიხარია, რომ დღეს სტიკერს მივცემთ რესტორანს, იმიტომ რომ უმრავლესობა გწეს, რომ რა უბედურება, ნუ თუ არსად არ შეიძლება შესვლა, ნუ თუ მართლაც და უნდა გადავიდეთ, მხოლოდ სახლის სამზარეულოზე და რესტორნებში აღარ უნდა ვიაროთ. მე მახარებს პირადად რო არსებობენ ისეთი კვების ობიექტები, სადაც ჩვენ შეგვიძლია სიარული და ჭამა. ძალიან კარგი, მაშ ასე. მე რაც მომეწონა, ფასების გარდა ყველაფერი მომეწონა. რას ნიშნავს აი ეს დამბალხაჭო, აი? დამბალხაჭო შხინკალია, ეს დელიკატესია, მე ვფიქრობ ფართული, რომელიც თაში მზადდება სპეციალური ეს ძველი უძველესია, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიით მზადდება და ნუ არ არის ასე ვთქვათ ხშირი ჩვენს რესტორნებში. კარგი, დავიჯეროთ. მაშინ აი ხელფას რო ავიღებთ, იმ დღეს მოვალთ აუცილებლად და ნახევარ ხელფას დავტოვებთ რესტორანში ორიგინალი ბელიაშვილზე. ეს იშვიათი შემთხვევაა, როდესაც ჩვენ თითქმის ყველაფერი მოგვეწონა და მოდით მაშინ სტიკერი გადავცეთ რესტორალიზა. ყველაფერი აბსოლუტურად. მე ფასები არ მომეწონა, ძალიან ძვირია. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ფასებზე ვერ ვაკეთებ კომენტარს. რაც უნახე სამზარეულოში გაოგნებული ვარ. ასე თუ გაგძელდა თქვი რომ მუშევარი დავრჩებითო. სტიკერი პაწაწინაა, მაგრამ მერწმუნეთ ოქრო.